საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები და ინზულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლვილთა სამინისტრომ ქუთაისში საცხოვრებელი ფართის მიღების მოთხოვნით განაცხადების მიღება დაიწყო. ახლა დაშენებულ კორპუსებში საცხოვრებელი ფართის მიღების მოთხოვნით განაცხადის შევსება შეუძლიათ იმერეთის რეგიონსა და თბილისში რეგისტრირებულ დევნილ ოჯახებს 2017 წლის 20 იანვრის ჩათვლით. განაცხადები მიიღება შემდეგ მისამართებზე თბილისი თამარაშვილის ქუჩა 15 ა დევნილთა და განსახლების სამინისტროს მისაღები ცენტრი ქუთაისი ირაკლი აბაშიძის გამზირი 27 ნომერი ზუგდიდი ხუბულავას ქუჩა ნომერი 6 ქუთაისში ახლა დაშენებულ კორპუსებში ბინა ჯამში 387 დევნილ ოჯახს გადაეცემა.